ქრისტინა ფერაძე, 12 წლის, სწავლობ 21 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა, ბუნებაზე ფოტოების გადაღება და სიმღერა. ხატვა დავიწყე 5 წლის ასაკში და ვარ თვითნასწავლი მხატვარი. ძირითადად გრაფიკულ ნახატებს ვხატავ და ნატურმორტებს. ძნელი და სახატია პორტრეტები და ადვილი და სახატია ნატურმორტები. ავტოპორტრეტი არ დამიხატავს, რადგან ისეთი ლამაზი შეიძლება არ გამოვიდეს, როგორც მე ვარ. საყვარელი ფერი მაქვს 3, რეალი ასამნის ფერი თეთრი და შავი. არ მიყვარს მწვანე ყავისფერი და ესეთი მუქი ფერები. ჩემი ნახატებიდან განსაკუთრებით მომწონს ნახატი, რომელსაც ქვია წიგნების თარო, ხატია წიგნები და არის გრაფიკულად შესრულება. ხატვაში მასწავლებელი არასდროს არ მყოლია და უფრო პრაქტიკით ვითარდება. ნახატებს ვაგროვებ მაქსიმუმ 100-მდე მაინც მაქვს და ჯერ გამოფენა არ მქონია და მინდა რომ მქონდეს. სადმე, ანუ მაგალითად ბიბლიოთეკაში მაინც. ფოტოგრაფია მიყვარს, იმიტომ რომ ანუ ზოგადად ბუნებას მიყვარს, ბუნებაზე ფოტოების გადაღებას მიყვარს და შეუნებას ნაჭი. ფოტოებს ვიღებ ტელეფონით, რადგან ჯერ ფოტოაპარატი არ მაქვს. ამ ფოტოებს Facebook-ზე ვტვირთვა და შემონებას მე. ვცდილობ რომ სხვადასხვა მივანჭო ესთეტიკური შემონება. ვიდეოს გადამიღია, ასეთ ბუნება ჩანს და ვცდილობ რომ დავამონტაჟო. შეიძლება ითქვას, რომ ჩემი საუზნეობო საჩუქარი არის კარგი ფოტოაპარატი. დავდივარ რევაზლაღის სახელობის სამუსიკო სკოლაში და ვსწავლობ ფორტეპიანოზე დაკვრას. ახლა ვარ მე-6 კლასში. რამდენიმე კონცერტი მქონდა, მათ შორის ბოლო იყო 9 ივნისი. პირველი კონცერტი მახსოვს, ძალიან ნერვიულობდი. მიუხედავად ამისა, მაინც კარგად დავუკარ. ბოლო კონცერტი კი წარმატებული გამომივიდა და მიმიწვიეს ბორჯომში. ჩემი საყვარელი კომპოზიტორია მოცარტი. მუსიკალურ სასწავლებელ სკოლას ამთავრებ და ჯერჯერობით გაგაზრდილებაზე არ ფიქრობ, მაგრამ მინდა რომ ვიმღერო. რაც შეეხება სიმღერას, დავდივარ ორი სახეობის გუნდში, არის დიდი გუნდი და პატარა გუნდი. პატარა გუნდში ქალაქურ სიმღერებს გვამღერებენ, დიდ გუნდში ხალხურ სიმღერებს. ხშირად მქონია გუნდთან ერთად კონცერტები. დიდ გუნდში ვარ პირველი ხმა და პატარა გუნდში ვარ მეორე ხმა. და ყველაზე კარგი კონცერტებიდან მახსენდება მე-4 კლასის კონცერტი. ჩვენთან თვითონ სკოლაში ჩატარდა და ჩემი საყვარელი სიმღერა ვიმღერე. ჩემი საყვარელი სიმღერა განდაკანა. ძალიან არ სექსი. განდაკანა ბანი, ბანა დაში, ესეც იმღერა. სულ ჯერჯერობით არ მიმღერია, მაგრამ სახლში სულ მღერა. წიგნებთან დიდად კითხვა არ მიყვარს, მაგრამ საჭიროა და კითხულობ. ჩემი საყვარელი წიგნია ნოდარდუმბოძის ნებები ელიკო და ელარიონი. ანიმეებს არა, მაგრამ ზოგადად სხვადასხვა მულტფილმებს ვყურებ. ძალიან მიყვარს მულტფილმების ყურება, ჩემი საყვარელი მულტფილმია პინკ პანტერი. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ კარგი მასწავლებლები არიან, ასევე კარგი კლასელებიც ყავს და მასწავლებლები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ გაგვაგებინონ ყველაფერი და კარგები გამოვიდეს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა, ასევე ინგლისურიც. ჩემი საყვარელი მასწავლებელია რუსულის მასწავლებელი რუსუდან კაკაბაძე. რა გავიზრდე, მინდა გამოვიდე ადვოკატი, იმიტომ რომ ეს სფერო რაღაც მიყვარს. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, დაიკო, ბებია, ბაბუა და ორი რომელსაც ცოლი აქვს. იმიტომ რომ ჩემი პატარა ყველაზე უმცროსი ბიძია ცოტა რაღაცნაირად რთული ხასიათის არის და ჯერ ცოლის მოყვანა არ გიგმავს. ჯერჯერობით ვერც ერთ მაქალმა ვერ დაიპყრო მისი გული. ჩემი და არის 7 წლის და ქვია ელი. მამას ჰგავს ხასიათში. ქერა არის და ხანდახან მოპრობებს ხოლმე. მამა არის მკაცრი, დისციპლინის მქონე და ასევე კარგი რჩევა დარიგების მოცემული. დედა არის ლამაზი, კეთილი, მზრუნველი და მეგობარი. მე ვარ ლამაზი, კეთილი და რა თქმა უნდა ბედითი. ჩემი არის კარგი დიასახლისი, რომ მიყვარს სახლის დამაგება და ასევე საჭმელების გაკეთება. ჩემი საყვარელი საჭმელია, რა თქმა უნდა, შემწვარი კარტოფილი და შავი ლობია. იცაც. ჩემი აზრით რო გავხდები იქნება 25 წლის და ჩხილებს დავარქმევ, თუ გოგო იქნება ტასოს და თუ ბიჭი იქნება ერეკლე. გადაცნური ჯოხი რომ მქონდა, წყლის მაგივრად იწვიმებ და ჩიფს. ბევრი ფული რომ მქონდა, საუცილებლო დაეხმარებოდი ღარიბ ადამიანებს. ჩემთვის ვიყიდი ფოტოაპარატს, სახლს და მანქანას. სიმონებით ვიმოგზაურებდი ამერიკაში. ბათუმის მერე რო ვიყო პირველ რიგში ავაშენებდი ზოოპარკებს და ასევე გასართობ ცენტრებს, რაცა ბავშვები კარგად გაიყვნენ. წინა მონაწილემ დამტოვა ასეთი შეკითხვა, რა არის ადამიანში ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება. ჩემი აზრით ადამიანში ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება არის ზრდილობა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. უცხო პლანეტელი რო იყოს, რას შეჭმდა დედამიწა? მე რო უცხო პლანეტელი ვიყო, დედამიწას შევცვლით ფორმას. ახლა მინდა ვიყო 18 წლის. რადგან ექნება სკოლა დამთავრებული და გახვდებოდი სტუდენტი. ბედნიერება არის ბევრ ადამიანებში ყოფნა და მათი სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. ჩემ თაობას ვუსურებ პირველ რიგში ჯანმრთელობას და ასევე ბედითობას, კარგ სამყაროს. საქართველო მიყვარს, იმიტომ რომ ჩემი სამშობლოა და ასევე ძალიან ლამაზი ქვეყანა. თუ მაგაწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.